მოგესალმებით. დავიწყებ იქიდან, რომ ბატონ პრემიერო, მე დღეს არ ვაპირებ თქვენთან პოლემიკაში შემოსვლას, ნამდვილად არც ნიშნის მოგები საუბარს ვაპირებ. იმიტომ რომ თვლი რომ თქვენი პრემიერ-მინისტრობა იმდენად ტრაგიკულია ამ ქვეყნისთვის საქართველოს მოქალაქეებს კიდე დამატებით რამას არ მივაყენებ ახლა თქვენთან პოლემიკის გამართვით. ჩემი მთავარი მიზანი არის რომ ამ საპარლამენტო ტრიბუნიდან საქართველოს მოქალაქეებმა ვისაც ჯერ კიდევ აქვს იმედი რომ ამ ხელისუფლების პირობებში შესაძლებელი არის ამ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს უბრალოდ ფაქტებით ველაპარაკო. მე ვისაუბრებ მხოლოდ ფაქტებით და მივყვები 12 სავალდებულო პუნქტს და განახებთ რა არის ის ვალდებულება, რაც ჩვენ უნდა შევასრულოთ იმისთვის კანდიდატის სტატუსი რომ მივიღოთ, რა არის ის, რასაც აკეთებს, ამბობს ხელისუფლება და რას აკეთებს რეალურად. პირველი პუნქტი, ეს არის პოლიტიკური პოლარიზების შემცირება. ამ ვალდებულებიდან სულ ცოტა ხანში, აი ამ საპარლამენტო ტრიბუნიდან თქვენ, ბატონო პრემიერო, ოპოზიციას გვიწოდეთ საცოდავი ადამიანები, არარაობები, მოღალატე პარტიის წარმომადგენლები. თქვენი პარტიის თავმჯდომარემ და თქვენი პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და მეგობრებს ევროდეპუტატებს უწოდეს კოლექტიური ჟიგა მანტასები და უცხოელი ნაცები, კრიმინალების ფარველები. ეს განცხადებები და ბოლო 6 თვის განმავლობაში გაკეთებული თქვენი განცხადებები ხელს უწყობს არა პოლარიზების შემცირებას, თქვენს სამყაყანს ყურადღებას არ ვაქცევ, ამიტომ შეგიძლიათ გააგრძელოთ. ხელს უწყობდა არა პოლარიზების შემცირებას, არამედ პირიქით. აღვივებდა და აღვივებს კიდევ უფრო მეტად ზიზღის ენას. თქვენ რომ პოლიტიკური პოლარიზების შემცირება გინდოდეთ, წამებით ციხეში არ გეყოლებოდათ საქართველოს მესამე პრეზიდენტის სააკაშვილი, რომელსაც თქვენი გაყალბებული და ტერორით მოწყობილი არჩევნებითაც კი ამ ქვეყნის მოსახლეობიდან 600,000 ამომრჩეველი ყავს. ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა გითხრეს, რომ იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ ამ ქვეყანაში, უნდა იყოს თავისუფალი მედია გარემო. რა გააკეთეთ თქვენ? თქვენ დააკავეთ აბსურდული ბრალდებით თავის მედია მენეჯერი ნიკა გვარამია და აგრძელებთ სხვა ოპოზიციური არხების ფორმულას და ტევე-პირველის დევნას. ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა და სანამ თქვენ ტრიბუნაზე იდექით, აგერ ევროპის სახალხო პარტიის რეზოლუციაც დაგეწიათ, სადაც პირდაპირ ითხოვენ ოლიგარქ ივანიშვილის დასანქცირებას, ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა თქვენ გითხრეს და პირდაპირ ჩაგიწერეს ევროპარლამენტის რეზოლუციაში, ვინ არის ამ ქვეყნის ერთადერთი ოლიგარქი, სახელი და გვარით, ბიძინა ივანიშვილი. რა გააკეთეთ თქვენ? თქვენ უკვე მეორე მოსმენით მიიღეთ კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ, რომელიც ამ ქვეყანაში შეეხება ყველა კრიტიკულად განწყობილ ბიზნესმენს გარდა ერთადერთი ოლიგარქისა ამ ქვეყანაში, ბიძინა ივანიშვილს. და სხვათა შორის თქვენმა მოწოდებულმა ევროკომისარმაც გირჩიათ ვენეციის კომისიაში ამ კანონის გაგზავნა, რასაც თქვენ ცოცხალი თავით არ შობით. ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა გითხრეს, რომ მნიშვნელოვანია კორუფციასთან ბრძოლა. რა გააკეთეთ თქვენ? თქვენ გააკეთეთ ის, რომ შექმნით ანტიკორუფციული სააგენტო გაურკვეველი ფუნქციებით. და რაც ყველაზე უფრო ცინიკურია, თქვენ თავარი ეჭვმიტანილი კორუფციაში, რომელიც ერთხელ უკვე იყავით გაშვებული კორუფციის გამო გუნდიდან და მოხსნილი, უნდა დანიშნოთ ამ სააგენტოს ხელმძღვანელი. რომ კორუფციასთან ბრძოლაზე არის საუბარი, როდესაც შტოარ დარჩა ხელისუფლების, რომელიც არიპარავს დღეს ტენდერებით და მათ შორის სახელმწიფო ბიუჯეტიდან. და რომელ კორუფციასთან ბრძოლაზე არის საუბარი, როდესაც 12 წლის ბავშვი შეეწირა დიახვაკის პარკში კორუფციულ გარიგებას და დღემდე პოლიტიკური პასუხისგებლობა არ აღიღიათ ამაზე არავის. ჩვენ, როდესაც გეუბნებით, რომ მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმა, ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა გითხრეს, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, მაშინ ჩვენ უნდა ყავდეს დამოუკიდებელი მართსაჯულება. რა გააკეთეთ თქვენ? ამის საპირისპიროდ თქვენ მურუსიძე და გურიტიშვილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დანიშნეთ. როდესაც ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა 12 პუნქტიან სავალდებულო პუნქტად ჩაგიწერეს საარჩევნო რეფორმა, აქ გულისხმობდნენ არა იმას,
რასაც თქვენ ამბობთ, რომ თურმე მთავარი მიღწევა არის, რომ ელექტრონულად იქნება ხმის დათვლა, რაც კარგია, მაგრამ სრულად არასაკმარისი. და შეუსაბამო იმასაც, რასაც ითხოვენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ჩვენგან. იმიტომ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, როდესაც გველაპარაკებიან რეფორმებზე და საარჩევნო რეფორმაზე, გვეუბნებიან იმაზე, რომ ამ ქვეყანაში საარჩევნო გარემო უნდა იყოს თავისუფალი და არა ისეთი, როგორცაც ატარებთ თქვენ, კანონიერი ქურდების, კრიმინალების მონაწილეობით, მოსყიდვით და შანტაჟით. აქ თქვენ დღეს ბატონო პრემიერო თქვით, რომ აი იმ ფლანგზე ადამიანები როზიანო ეგრეთ წოდებული განდგომილები რა განცხადებებსაც აკეთებენ არ ვეთანხმებითო. თქვენ ქართველი ხალხი მართლა სულელი გონიათ? ეს ადამიანები დღესაც არიან უმრავლესობის წევრები. ესწრებიან თქვენი უმრავლესობის ხდომებს და ეს ადამიანები აკეთებენ განცხადებებს ანტი ევროპულს და ანტი ამერიკულს, რომელიც დამოუკიდებლობიდან დღემდე ამ ქვეყანაში ყველაზე ოდიოზურ პოლიტიკოსებსაც კი არ უკადრებიათ, მოღალატეობრივს და ანტისახელმწიფოებრივს. და თქვენი უმრავლესობის წევრები არიან ჯერ კიდევ ეს ადამიანები. და თქვენ მიაღწიეთ იმას, რომ თქვენი მართველობის 10 წლის თავზე ჩვენი ყველაზე სტრატეგიული პარტნიორი ამერიკა და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და მათ შორის სენატში რამდენიმე დღის წინ იყო ამაზე საუბარი. პირდაპირ გვეუბნებიან, რომ დიახ, თქვენი მართველობის 10 წლის თავზე ამ ქვეყანაში არის უკუსლა, ამ ქვეყანაში არის რეგრესი და ხომ არ გადახედავდნენ ისინი იმ ფინანსურ დახმარებას, რასაც უწევენ ამ ქვეყანას. და თქვენი პასუხი და თქვენი პოლიტიკური გუნდის იყო შეურაცხმყოფელი და შეურაცხყოფას აყენებს არამხოლოდ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, არამედ ქართულ სახელმწიფოს. ამიტომაც მე არაერთხელ მითქვამს, რომ როგორი ცუდი ხელისუფლებაც არ უნდა ყავდეს ამ ქვეყანას, ქართველი ხალხი იმსახურებს, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მაგრამ თუ ეს ასე არ მოხდება, როგორიც არ უნდა იყოს ცდელობა, ისტორიული პასუხისმგებლობა იმაზე, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, იქნება მხოლოდ თქვენზე, რუსულ ოცნებაზე. Роман Гоцеридзе, 7 წუთი.